რამდენი უნდა გადავიხადოთ, როცა ავსტრალიაში გვინდა გამგზავრება? ნუ ბიუჯეტით, რა თქმა უნდა, ავსტრალია საკმაოდ მაღალბიუჯეტური მიმართულებაა. ავიაბილეთის ღირებულება დაახლოებით 2000 ევროდან იწყება. ადგილზე გირჩევთ მანქანის ქირაობას. სხვანაირად ამ ქალაქებს და სანაპირო ზოლს რაც გირჩიეთ, ვერ მოინახულებთ. ავსტრალიის ტური რაღაცით გავს კალიფორნიის ტურს, სადაც ასევე მანქანა გირჩიეთ. თუმცა კალიფორნიაში გაცილებით პატარა მანძილებია. მანქანის ქირაობა დღე-ღამეში უხეშად 50 ევრო დაგიჭდებათ. ღამის თევა კი ოთახზე 200 ევრო მაინც ივარაუდეთ. ორადგილიანი ოთახის შემთხვევაში ამას დაემატება ყოველდღიური ხარჯი, რესტორნები არ არის ძალიან ძვირი, დაახლოებით 40 ევრომდე ბიუჯეტში შეძლებთ ნორმალური ლანჩის თუ ვახშმის დაგეგმვას. ამ ხარჯებზე დაგემატებათ დღიური ტურების ხარჯი. ცხადია, შეგიძლიათ სხვადასხვა ადგილს თქვენივე მანქანით ესტუმროთ და მხოლოდ შესასვლელი ბილეთის ხარჯი გქონდეთ. თუმცა მე აუცილებლად გირჩევთ ადგილობრივი ტუროპერატორებისგან დღიურ ჯგუფურ ტურში შეერთებას, რადგან ამ შემთხვევაში გაცილებით უკეთ შეძლებთ ამ ადგილების დათვალიერებას.